ერთი წელი შესრულდა პირველი კლასის რიგით ვასილ ყულჯანშვილის გარდაცვალების დღიდან. ბრიგადის ხელმძღვანელობის მიერ და იმ ბატალიონის ხელმძღვანელის მიერ, რომელ ქვედანაყოფს ირიცხებოდა ვასილ ყულჯანშვილი, მათი ინიციატივით ჩაეყარა ძალიან, ესე რომ ვთქვათ, კარგი მარათონ საფუძველი და მარათონის მიზანი იყო ის, რომ ყოველ 22 რიცხვში, მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი სამხედრო და თუნდაც სამოქალაქო პერსონალი მიიღებს ამ მარათონში მონაწილეობას. ჩვენ გვინდა დღევანდელი დღე 22 სექტემბერი თლიანად მიუძღვნათ სამშვიდობო მისიაში დაღუპულ პირად შემადგენლობას, ვინც გმირულად თავი შესწირა სამშობლოს ხსოვნას, და დღევანდელი დღე ყოველ წელწადს აღნიშნული იქნება მარათონით. მინდა მადლობა გადავხატო თავდაცვის სამინისტროს, სახელმწიფოს, იმისთვის, რომ ყურადღება გამოიჩინა და ასე თქვა, რაღაც ტრადიცია დაქცია ეს უკვე, რომ ყოველ წელს უკვე გაკეთდება ეს მარათონი. ფიქრობ, რომ ეს უკვე სამახსოვრო არის და ყოველ წელს გახსენება იქნება ამ ამბის და თვითონ ჩემისთვის გახსენება იქნება, და ნამდვილად მიხარია, რომ დღეს ბიჭებმა მარათონში მიიღეს მონაწილეობა.